get low when the whistle go. Camarade de botte, mă gândesc la mine. Well, as, nu sunt în relație cu niște naurebeți, te trebuie să-mi dai și un octav de video, hoti sau ghete sau antivirus. Tavi sau as, es are ce ai musa să vă, dogot să-mi iei picrop, dar dogot să-mi iei cept, ca să-ți văd că e niaris, aveți dogot ce vreți să spuneți, pentru că în tonga dați multe rumeni de obiect, dar rumeni de avenot, ca și de cam uite de ce ni-ar fi, mai videoze, tu mi-ai zis un alt video, da, like-et, asta e o șegizlie de cam uite de ce ni-ar fi, YouTube-ze, cu acarhi, da, e o ce ni-ar fi, da, e o ce ni-ar fi, da, ჩვენ top 5-ში გავიდა 5 საუკეთესო ანტივირუსი. Ეხლა შემოგთავაზებთ. მე-5 ადგილი. მე-5 ადგილზე იმყოფება ჩემი გადაწყვეტილებით დოქტორ ვები, მცხამიცით არის ძალიან კარგი ანტივირუსი. აქვს antivirusi, antispasmi, URL filtri, virusul site-ul blocaus, pradma uzeri, ta auditorii acusidov, softwebis, sunt așa cum s-a spus, am antivirus, titan sau hmarodi, Chatar de camu gîtua, camu gîtu șe de gîmt. Șe de gîmt, ca n-a xept videoz bolos. Camu gîtu is eșe obit, ca ai pozitie vit ai gau. Asa, ihlai, ia de videt, mi-au tăiat gîlzi. Da, ce în top, hoteul și mi-au tăiat gîl dai gau, antivirus ma, Esaris Total Security Samas Samoc. Esaris, roditor de tupasu antivirusi, chinuri antivirusi, aris alian gargi, tu fost la tara gauzilieri computeri, mașini de ce tar, notes, alian sota, cei potrona da antivirus, sa e tot artuit sau tu în computer, sa e artuit sau, alian gargata ghicaut, ora cine a cotit tu acolo n-a fi esu sa upasu antivirusa este sa smocta cota si rost eu elad gilse da rom chefat oficialul saize ai es mi ore versia romare sa ac pe es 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 esenciali es cadmonizare da cine tac es de ce unde cadmonizare te es ac antivirusul pe sol cine sa asa carantini ghicaut virusul site-ul bidan, on tamate biti sunt da, în cu chrom și an operași, tamate biti aserugat prilogenia. Aia în Rusia, da. În șemdegi antivirus iar sunt top hută uci, da, mesam iar ghize ca vida. Mesaris Agat cu alea spus naționalic Kaspersky antivirus. Magram mi-e greu să scriu ta pe net Kaspersky Security Clear Business Aromar. Smile Security Ars. Es da pe net, da Kaspersky Smile Office Security. Scriu ta pe net. Albat tu s-a spus la tau stau tu scriu ta pe net, tu arăta emoționat. S-a spus site-ul ze. Ea, tu inda, tu mergi comentarii și mi-ai dat chiar cu tomul site-ul în care nu-i cerut, ai scat echili versiile vii, ai scat link al fie antivirusi, dar nu tocmai ce tam astro, aspect internet security, tu mi-ai spus că este scarg antivirusi, ai scat link, ți-a antivirus house, computer, da, tu mi-ai scat, ți-a scat slavi computer, da,
ძალიან დიდ ხანს მომდება კომპიუტერ ჩატვირთავს, გადატვირთავს და დაგრუზავს რა ძალიან კომპიუტერს, ამიტომ გირჩევთ Kaspersky's My Security. და ჩვენთან არის ჩვენ top 5-ში მოხდა მესამე ადგილზე. და ახლა გადავიდეთ მეორე ადგილზე. ჩვენი top 5-ის მეორე ადგილი. ეს მეორე ადგილი დაიკავა Bitdefender-მა. Bitdefender Internet Security არის ძალიან მაგარი ანტივირუსი. და მაგრამ ცოტა ძვირიცხირს. ას დაკლებით, ღირს 39 ევრო. მაგრამ ეს ფასი ღირს ამის ნახვა თითქმის ძალიან ძნელია კატეხილი ვერსიის. ამიტომ შეგიძლიათ დააქვს ამას უფასო ვერსია, მაგრამ შეზღუდულია ცოტა ფუნქციებით, დააყენოთ და რა ვიცი, გატესტოთ, გაშინჯოთ. ძალიან კარგი ანტივირუსი არის, უბრალოდ მინუსი აქვს ერთი. ჩემთვის მაგალითად მე ინგლისური არ ვიცი კარგად და რუსული უფრო ვიცი და ამ ანტივირუსს რუსული ენა არ აქვს, მცხან ინგლისური კარგად იცის. ალბათ ეს საუკეთესო ინგლისური რომ ცოტა კარგად იცის თქვით, პირველ ადგილს დაიკავებ და ეს ანტივირუსი, მაგრამ ნაწილობრივ ინგლისური მე არ ვიცი და ამ ანტივირუსს ახმარობ და ახლა გეტყვით დადგა რიგი პირველი ადგილისა. ჩვენ ტოპეულში და პირველ ადგილზე გავიდა. ეს არის Node 32 Smart Security. ოღონ არის Node 32 ანტივირუსი და არის Smart Security. გირჩევთ ყველა Smart Security-ით. არის კომპლექსური ანტივირუსი, ასევე აქ ყველა რომელიც ხო წარმოდგენილი არის ყველა არის კომპლექსური ანტივირუსი და ყველას აქვს თითქმის ყველანაირი ფუნქციები, რაც ჭირდება კომპლექსურ ანტივირუსს. ასევე აქვს ანტივირუსული უსაფრთხოების დაცვა, ანტიშპიონი, პერსონალური ფაერვორდი, ესე იგი აბონენტების დაცვა, ასე რომ თქვა ინტერნეტში, ინტერნეტ ბანკინგით თუ რამეს აკეთებთ, მაგალითად ონლაინში ყიდულებს რამეს, გიცავთ, რომ არ გაგიტეხონ პაროლები რამე და ასე შემდეგ. ესე იგი აქვს კიდევ კაი ფუნქცია მოპარვის, რომ მაგალითად შეგიძლიათ დააყენოთ, დარეგისტრირდეთ უბრალოდ თუ ოფიციალურად აქვთ ნავიგაციის ანტივირუსი, დარეგისტრირდებით და მოყვაროთ სხვა ან კომპიუტერი ან ტელეფონი, აქ აიყვანთ აღრიცხვაზე და შეგიძლიათ მიაგნოთ რა ადგილას იყოფა თქვენი კომპიუტერი და ასე შემდეგ. ამ ფუნქციას ნამდვილად არ ვიყენებ ახლა მე, არ ვიცი თქვენ გამიყენებთ თუ არა, მაგრამ ეს ფუნქცია აქვთ. ესე იგი აქვს კიდევ ანტისპაზმი, გაფართოებული სკანირება აქვს ესე ოპერატიულ მეხსიერებაში და ისეთ მეხსიერებაში და აქვს USB კონტროლი, ესე იგი ფლეშკების და იმის დაცვა, ასე რომ ვთქვათ. და ჩვენ ხუთეულში დაიკავა პირველი ადგილი და ამ ანტივირუსს ხმარობ ძალიან დიდ ხანს და არის ძალიან კარგი ანტივირუსი. მიახლოებით ამ ანტივირუსს ხმარობ 3 წელია და ვირუს არენა ვირუსი ჩვენ კომპიუტერში არ ყოფილა, ასე რომ ვთქვათ. რავიც რა, ჩემთვის მაგალითად ეს ანტივირუსი არის პირველ ადგილზე. ეხლა კი გაგასნოთ ტესტების მიხედვით, გამოკითხოს ტესტების მიხედვით, რომელი გავიდა top 5-ეულში. ეს იყო რომელიც მე განახე top 5-ეული. ჩემიდან გადმოსახედი, ასე რომ ვთქვათ, და მე რასაც გირჩევთ და ეხლა ნახოთ ხალხისგან თლიანი მასიდან გადმონახედი, ჩატარდა ესე იგი ოფიციალურ საიტზე. არის ესე კარგი საიტი, კომსრუ არის საიტი, თუ იცით. და იქ ჩატა და გამოკითხვა და იმის შედეგებს განახებთ ახლა. აი იმის შედეგები, იმის შედეგებით გავიდა პირველ ადგილზე Kaspersky Internet Security, მეორე ადგილზე გავიდა ESET Node Smart Security, მე როდესაც ჩვენთან იმენს გავიდა პირველ ადგილზე, მესამე ადგილზე გავიდა Norton Security. Norton Security ძალიან კარგი ანტივირუსი არის. უბრალოდ ასე რომ ვთქვათ, ჩვენ აქ ქართული და რუსული საიტებს, ბერ ფაშინგულ საიტებს ვერ იჭერს. არ არის ალბათ იმის ბაზაში შეყვანილი, ეს უფრო არის ამერიკელებს და ევროპის მოხარებლებისთვის. და იქ აურ საიტები უფრო არის შეგვით ალბათ ჩატვირთული რა, ცხამით გაიგებთ. მეოთხე ადგილზე გავიდა დოქტორ ვები და მეხუთეს გავიდა Bitdefender Internet Security, რომელიც ჩვენ გავიყვანით მეორე ადგილზე. ჩემ top 5-ეულში ასე ვთქვა და მე ასე შემდეგ ავასტი, ემისოტი, ავეგე, ავირა,
Hotspot Security Site Pro, G-Data Internet Security, da Panda Security, da es Mac Internet Security, de la rățele. Asta e așa, este de nahot. Dar tu mă gândesc un alt video, au să-l văd cam uite de tarhi. Da, like it, dar mă gândesc un alt video, ca să-l văd comentarii și da, să-l văd dislike, ca să-l văd ca să-l văd, dar are problema. Așa că mi-a ახალი დაწყებული მაგ ვიდეოს გადაღება შეიძლება არ გამოდის la კარგად, არ მომვალში გავამჯობესებ. Და შემდეგ ვიდეოს ჩავწერ. ესე ანტივირუსების გარდა რა არის კიდევ საჭირო, რომ უცოდეთ კიდევ არის საჭირო. Ანდა კარგით ამას მე გეტყვით რა არის აუცილებელი ანტივირუსის გარდა თქვენ კომპიუტერში რომ გქონდეთ. Შემდეგ ვიდეოში ნახავთ. Ехла дикем шидовებით. Сагат ყავით, დააბადროთ.